საზოგადოებრივი უსაფრთხოების მიზნით მართლწესრიგის ოფიცრების ინსტიტუტი გაფართოვდა. სიახლე ამჯერად თელავს, გორსა და ქუთაისს ეხება. ოფიცრები საქმიანობას უკვე შეუდგნენ, მართლწესრიგის ახალი ოფიცრების შერჩევა კონკურსის წესით მოხდა, შემდეგ კი კანდიდატებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში ინტენსიური პროფესიული სწავლება გაიარეს. ოფიცრის მოვალეობა არასრულწლოვანებთან ოჯახში, ძალადობასთან, სამეზობლო დავებთან, უკანონო მიგრაციასთან, მოწყვლად ჯგუფებთან დაკავშირებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე რეაგირება. ერთი თვე არის დაახლოებით, რაც თელავში დაინერგა მართლწესრიგის ოფიცრის თანამდებობა, სამსახური. ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო სამსახური. გარკვეულ ტერიტორიებზე და ზონებზე ვართ განაწილებულები მეწყვილეებთან ერთად, რა ტერიტორიაზეც ვამყარებთ სიმშვიდეს, სიწყნარეს და ვეხმარებით ხალხს. უკვე ერთი თვეა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მართლწესრიგის ოფიცერი თელავის ტერიტორიაზე შემოვიდა. შესაბამისად, ჩვენ გვევალება საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვა და მოქალაქეებთან უფრო მჭიდრო კომუნიკაცია, ნდობის მოპოვება. მოხარული ვარ, რომ მართლწესრიგის ოფიცერი დავიცავ საზოგადოებრივ უსაფრთხოებას და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოდ გადაადგილებას.